ხინოწმინდის ეკლესიის კონსერვაცია რესტავრაცია დაიწყო სამუშაოების პირველი ეტაპი ორი თვე გაგრძელდება მეორე ეტაპი კი გალავნის კონსერვაციას ითვალისწინებს აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო სამომავლოდ არა მარტო ტაძრის არამედ მთელი ტერიტორიის კომპლექსურად მოწყობას გეგმავს ეკლესია მდინარე კენტრიშის ხეობაში მდებარეობს და სავარაუდოდ მეცხრე საუკუნეში აგებული სარეაბილიტაციო სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია სამშენებლო სარესტავრაციო კომპანია აწარმოებს რისთვისაც 99000 ლარი დაიხარჯება ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა ზემო ხინოში და ვრცელ თემაზე ვრცელ სიუჟეტს მაცნეს მთავარ გამოშვებაში ნახავთ. სარეაბილიტაციო სამუშაო უტარდება ხინოს მონასტერს. დაახლოებით ორი თვე გაგრძელდება ეს სამუშაოები. შემდგომი ეტაპი იქნება ის, რომ მოხდეს გალავნის კონსერვაცია, გაწმენდა რეაბილიტაცია მთლიანი ტერიტორიის, ზოგადად სააგენტოს მოსაზრება და ფიქრობთ შეძლებს, რომ კომპლექსურად მოხდეს მთლიანი არამარტო ტაძრის, არამედ იქ არის მარანი, სხვადასხვა სათავსო ნაგებობების რეაბილიტაცია, კონსერვაცია და ამისთვის სააგენტო მზად არის გაიღოს ბიუჯეტიდან თანხა. ეს არის ჩვენი სამინისტროს და კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ერთ-ერთი მთავარი მიღწევა, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ფაქტიურად აი ამ ხინოწმინდის ტაძარში არასოდეს არ ჩატარებულა სარეაბილიტაციო სამუშაოები. რა თქმა უნდა, ის მომავალშიც გაგრძელდება, რამდენ წელსაც მოითხოვს, იმდენი წელი გაგრძელდება და ჩვენ საბოლოოდ მივიღებთ ძალიან საინტერესო ისტორიულ ძეგლს და დამარწმუნებით, რომ კინტრიშის ხეობა და ზოგადად ხინოწმინდის სამონასტრო კომპლექსი იქნება ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ძეგლი, რომელიც ყოველთვის იქნება საინტერესო, როგორც ჩვენი მოქალაქებისთვის, ასევე ტურისტებისთვისაც.